მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ არხს გიოს Channel, მე კიდე გახლავართ გიორგი. ამ ვიდეოში იხილავთ ფაქტებს ჩემს შესახებ, ანუ მოიყვებით ჩემს შესახებ. ეს ვიდეო არ იქნება Q&A, ანუ კითხვა-პასუხის ვიდეო, მაგრამ იქნება მსგავსი. და მოგიყვებით თუ ვინ ვარ, რა ვარ და რას წარმოვადგენ YouTube-ზე. მოდი პირველ რიგში გეტყვით. მე მქვია გიორგი, გიორგი კახიანი, არხის სახელი ალბათ გიოს ჩენელი, რატო დავარქმევდი ახლა გიოს, თუ არ მერქმეოდა გიორგი და ქვია და ვარ გიორგი კახიანი. დავიბადე 2007 წლის 26 ნოემბერს, ვარ 13 წლის. ნუ რა ვიცი, დიდი ისეთი მოკრძალებული ბიოგრაფია მაქვს, არა ისეთი ბიოგრაფია არ მაქვს. ცნობილი სახე მე არ ვარ და არაფერი რომ მოგიყვეთ ჩემი მიღწევები. ხო და ნუ ეს არის სულ, ანუ რას გითხარით, დავიბადე 2007 წლის 26 ნოემბერს, ვარ 13 წლის, იმას აქში ვარ უკვე, რომ ნუ შემიძლია YouTube-ის YouTube-ზე მოღვაწეობა, ნუ როგორც მოგეხსენებათ, ნუ ასე რომ ვთქვათ, პატარებს, ესე რომ ვთქვათ, ესეც 8, 7 ან 6 წლის ასაკში მყოფ ბავშვებს არ შეუძლიათ რომ ვიდეოები დადონ YouTube-ზე, იმიტომ რომ პატარები არიან, მაგრამ რავი, მე ესე ვთვლი, რომ მე ეხლა უფლება მაქვს ყველანაირი, რომ დავდო ვიდეოები YouTube-ზე. ნუ მოკლედ მაგას შევეშვათ და ეხლა რისთვისაც შევიკრიბეთ, მოდი ის მოვალეობა მოიხადოთ. როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე, ეს YouTube არხი, YouTube-ზე ვიდეოების დადება მაქვს ახალი დაწყებული, თორე ისე არხი მაქვს დიდი ხანია. მაგრამ აი ეს რატომღაც ასე გადავწყვიტე, რომ არ დამეწყო მაშინ ეგრევე, როცა შევქმენი არხი, ეგრევე ვიდეოების დადება და დამეწყო ცოტა მერე გვიან. და რავი, რა მეკეთებინა, რა მეკეთებინა და ჩემ ჭიას ვახალისებ, ესე რომ ვთქვათ და დავიწყე ვიდეოების დადება. მაგრამ ანუ რა მინდა გთხოვთ, დამოვიწყდე ვიდეოს დასაწყისში მეთხოვა, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დამილაიქოთ ეს ვიდეო და სხვა კიდევ წინა ორი ვიდეოები არხზე რაც დევს და ასევე ყველაზე მთავარი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რათა პირველებმა ნახოთ არხზე ჩემი ვიდეოები რა. ანუ იყოთ პირველები და პირველებმა გაიგოთ, რომ მე დავდე ახალი ვიდეო ჩემს არხზე. ნუ მოკლედ, ჩემი არხის შესახებ გეტყვით პატარა ინფორმაციას. გამომწერები, რადგან ახალი დაწყებული მაქვს არხი, ჯერ არ მყავს, ბევრი გამომწერი კი არა, საერთოდ არ მყავს და ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად subscribe-ი გაუკეთოთ არხს. ამით ძალიან დამმოვალებთ და ძალიან დიდ მოტივაციას მომცემთ იმისას, რომ ვიდეოები გადავიღო საინტერესო და ყურებადი, ბევრად ყურებადი. ნუ მოკლედ, გავაგრძელოთ. ვცხოვრობ ქალაქ საგარეჯოში. ხო, ქალაქ საგარეჯოში ვცხოვრობ და ნუ მოკლედ ესე რა, ეხა ქუჩას ვერ დავასახელებ, არ შემიძლია ფიზიკურად არ შემიძლია ვერ დავასახელებ, მაგრამ გეტყვით იმას, რომ ვცხოვრობ საგარეჯოში და ეს არის და ეს, ანუ ნუ ხო რა. ეს არის და ეს, ჩემ შესახებ სულ ბევრი არაფერი ინფორმაცია არ არის. ეს თან ეხლა ეს ვიდეო მოფიქრდა დღეს, ნუ გადამეღო. კითხვა-პასუხის მაგვარი ვიდეო, მაგრამ მთლად არ იქნება მეთქი კითხვა-პასუხის ვიდეო, ალბათ ვთქვი, მაგრამ თუ გინდათ კითხვა-პასუხის ვიდეო, მაშინ დამიშვით კითხვები, ვის რა კითხვები გაქვთ და შეძლების დადაგვარად ყველას გაგცემთ პასუხს, ნუ რაც ვიდეოში ჩაეტევა. რაც არ ჩაეტევა კიდე შემდეგ ვიდეოში გადავიღებ, ანუ შეიძლება ნაწილებად დავყო. მაგრამ ჯერ Q&A-ს გადავიღებ თუ არა, ეგ არის ცალკე საფიქრალი. მაგრამ ვნახოთ, შეიძლება მოხერხდეს. ნუ. ეს ვიდეო იქნება მონტაჟის გარეშე გაკეთებული, ანუ დამონტაჟებული არ იქნება და მონტაჟის საშუალებაც არ მაქვს. ანუ პირდაპირ ტელეფონიდან ვიღებ რა, ხო ხვდებით, ანუ ყველაზე ხართ. პირდაპირ ტელეფონიდან, შემდეგ ტვირთავ და მთელი ამბები და ამბები რა. მაგას მერე ცალკე აგიხსნით, როგორ და რანაირად ვიღებ ვიდეოებს, რანაირად ვტვირთავ YouTube-ზე და გადავიღებ ერთგვარ ტუტორიალს რა. და ესე რო გითხრათ რომ გაჩვენებთ რა პროგრამით ვიღებთ, ხო ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ არ მაქვს, ანუ არანაირი პროგრამა არ მაქვს ის რითაც შეიძლება ვიდეოების გადაღება და მერე არხზე დადება. მაგრამ არსებობს ეგეთი პროგრამაც და ბევრს ეწოდინება და საკმაოდ კარგი გამოსადეგარი პროგრამა არის და ადრეც მქონდა მე და საკმაოდ კმაყოფილი დავრჩი. მაგრამ ადრე რო YouTube-ზე არ ვდებდი ვიდეოებს, არც მჭირდებოდა და ისე ვერთობოდი რა ჩემ პონტში. ნუ ხო აზე ხართ, ანუ ვარ კიდევ და კიდევ 13 წლის, როგორც არხის სახელიდან გამომდინარე მიხვდით, მქვია გიორგი და გვარად ვარ კახიანი. არხიც ახალი დაწყებული მაქვს, ვიდეოებიც ბევრი ვიდეო არ მიდევს, სულ ორი ვიდეო მიდევს და ეხლა ამას რო დავდებ, ექნება სამი რა. და სხვათა შორის იდეებიც ისე რა მომდინს, რა გადავიღო, მაგრამ რაღაც იდეები მაქვს და ვფიქრობ მაგის განხორციელებას, თუ რა თქმა უნდა, ამ საშუალება იქნა, ანუ მინდა ვლოგები გადავიღო და მინდა ასევე რაღაც ჩელენჯები გადავიღო და არ ვიცი, ეხლა ვფიქრობ, რავი რა ჩელენჯი გადავიღო. მაშინ ჩელენჯი რო გადავიღო, კიდე ერთი ადამიანი მჭირდება, ხო? მაგრამ მაგის მოძიებაც არ არის ჩემთვის პრობლემა, არა უშავს. მთავარია იდეა მქონდეს, თუ რას გადავიღებ არხისთვის რა. ეხლა გეიმინგს ვერ დაკვირდებით ამ არხზე, იმიტომ რომ ტელეფონი ისევ და ისევ ტელეფონზე მაქვს საუბარი. ხო რა. ესე რა. დავბრუნდი დიდი ბოდიში. პატარა ხარვეზი მქონდა, მაგრამ გამოვასწორე და დავბრუნდი რა და მოკლედ ბევრი არაფერი მქონდა სათქმელი. ყველაფერი ჩემ შესახებ რაც შეიძლებოდა მე თქვა გითხარით. რავი, შეიძლება ზოგადად მე მგონი ამოვწურე თემა. ეს იყო იდეა, რომელიც აი ისევ და ისევ ვიმეორებ, მომაფიქრდა დღეს, მაგრამ კიდე მოვფიქრებ რაღაც იდეები ხო ვთქვი, მაქვს მეთქი. მაქვს თქო და მაგის განხორციელების საშუალება თუ იქნა, აუცილებლად იხილავთ არხზე. და მოკლედ, თუ გინდათ რომ ეს ყველა ჩემი იდეა განხორციელდეს, მაშინ ისევ და ისევ ჩემი არხი უნდა გამოიწეროთ. სულ სამი რაღაცის გაკეთება გიწევთ: არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და ზარის ყელაკის გააქტიურება. თქვენთან იყო გიოს ჩენელი. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, მე კიდე გნახავთ შემდეგში. Peace. კარგად.